Nika Sakmis Garda, ce am urmărit kideu, randomime შემთხვევა, რომლებმაც საქართველოს უკიდურესად დააზიანა მედია გარემო. Mat choris თავდასხმების სერია ჟურნალისტებზე და საერდაქციო პოლიტიკაში ჩარევის მცდელობები, დოკუმენტში მოხვდა ვრცელი ჩამონათვალი სამართალდამცველთა დანაშაულების, სექსუალური ორიენტაციისა და გენდერული იდენტობის ნიადაგზე ჩადენილი დანაშაულის ქალთა მიმართ ძალადობის შესახებ. Თელეს კრებული ოპოზიციის აზრით უმძიმეს გავლენას მოახდენს საქართველოს ევროპულ მომავალზე, განსაკუთრებით 12 პუნქტიანი შეთანხმების შესრულების შეფასებისას. Ჩვენ ჟურნალისტი Tatia Cotonova შემოგვერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. Tatia, როგორ გამოეხმაურა ხელისუფლება Human Rights Watch-ის დასკვნას? Ხელისუფლებას ძალიან კარგად ესმის Human Rights Watch-ის ანგარიშების მნიშვნელობა, შესაბამისად დღეს საჯაროდ არავინ გამოჩენილა ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციის უმწოვესი დასკვნის საპასუხოდ. Ხელისუფლება დუმს, თუმცა წერილს აქვეყნებს პოლიტიკური პატიმარი 212 საკნიდან ნიკა გვარამია, რომელიც მადლობას უხდის ავტორიტეტულ ორგანიზაციას ძალიან მკაფიო გზავნილებისთვის და მიუკერძოებელი დასკვნისთვის, ასევე ის მოუწოდებს აპელაციო უფროს უზენაეს სასამართლოს, რომ სწრაფად ჩანიშნონ პროცესები და სწრაფად გამოიტანონ განაჩენი მის საქმეზე. Მას არ აქვს მოლოდინი, რომ რაიმე ფორმით შეიძლება მესამე ინსტანციამ შეცვალოს წინა ორი ინსტანციის პოლიტიკური გადაწყვეტილება. შესაბამისად ახლა მთავარი სწორება ნიკა გვარამიასი არის სტრასბურგის სასამართლოში ბრძოლის გაგრძელებაზე. Minda დიდი მადლობა გადაუხადო ერთ-ერთ ყველაზე ავტორიტეტულ საერთაშორისო უფლებადაცვით ორგანიზაცია Human Rights Watch-ს, ჩვენს პოლიტპატიმრობაზე უმაღლესი კვალიფიკაციითა და დიდი სიზუსტით გაკეთებული მკაფიო და არაორაზროვანი დასკვნისთვის. აქვე მადლობას ვუხდი ყველა ჩვენს მეგობარს, ნათესავსა და გულშემატკივარს, ვისაც არ ვავიწყდები და დაუღალავად მეხმარება ჩემი სიმართლის დამტკიცებაში. ემოციურად მამხნევებს ეხმარება ჩემს ოჯახს. დიდი მადლობა ქართულ არასამთავრობო ორგანიზაციებსა და სახალხო დამცველის აპარატს, ასევე ჩემს ადვოკატებს, ვინც შექმნა ჩემი სიმართლის დასამტკიცებლად გადამწყვეტი მტკიცებულებები და შეფასებითი ბაზა. Და მთავარი და ყველაზე დიდი მადლობა ჩემს მთავარ მოკავშირეს, ჩემს ოჯახს, სოფოს და ბავშვებს, ვინც თავისი სიმტკიცითა და გამძლეობით მეც მამხნევებს და მაიმედებს, რომ ჩემს ბრძოლას აზრი აქვს და გამარჯვება გარდაუვალია. Პერსონალური მადლობა სოფოს, რომელიც ჩვენი მოკრძალებული ძალებით, მაგრამ დიდი სიმართლით წარმატებულად ახერხებს საერთაშორისო თანამეგობრობის ინფორმირებას ჩემი საქმის და ზოგადად საქართველოში დამყარებული ავტორიტარული ეკვილიბრიუმის თაობაზე. მოთმინებით და მტკიცედ ველოდები ჩემი საქმის განხილვას ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოში. მოუწოდებ საქართველოს უზენაეს სასამართლოს დროულად დაასრულოს ჩემი საქმის განხილვა. ცხადია, გამართლების მოლოდინი არც მაქვს და ვერც მექნება. ერთადერთი ვთხოვ დროზე გამოიტანონ წინასწარ ყველასთვის ცნობილი განაჩენი, რომ შეუძლო მიუმართოს სტრასბურგის სასამართლოს და იქ ვიბრძოლო საკუთარი სიმართლის დასამტკიცებლად. წარმატებულ ბრძოლას ვუსურებ ყველას, ვინც იბრძვის თავისი სიმართლისთვის და სამშობლოს უკეთესი მომავლისთვის. წარმატება გმირ უკრაინელ ხალხს და უკრაინაში მებრძოლ ქართველებს. გამარჯვება აუცილებლად მოვა. თქვენი ნიკა 212 საკნიდან. Და სწორედ ნიკა გვარამიას პოლიტიკური პატიმრობით იწყება მედიის თავისუფლების ნაწილში განხილვა, სხვადასხვა ასე ვთქვათ გადაცდომების, რომელიც იყო 2022 წელს. ეს არის სწორედ 2022 წლის ანგარიში, რომელიც გამოაქვეყნა ავტორიტეტულმა ორგანიზაციამ. თუ რომელი ფაქტები მოხდა ამ ავტორიტეტული ორგანიზაციის ანგარიში, ამას უკვე ჩვენ სიუჟეტში ნახოთ. ნიკა გვარამია ცნობილი იქნა დამნაშავედ საქართველოს ხალხის სამართლის კოდექსის 220 მუხლით ორი ეპიზოდი გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენაში. მოსამართლეთა კოლეგიის ეს გადაწყვეტილება გავლენიანი ორგანიზაციის წლიურ ანგარიში მოხდა. Human Rights Watch-ი ნიკა გვარამიას განაჩენზე კითხვის ნიშნებს სვამს და მედიის თავისუფლების პრობლემების მიმოხილვას მთავარი არხის დამფუძნებლის პოლიტიკური პატიმრობით იწყებს. საგულისხმოა ისიც, რომ ვრცელ ანგარიში მედია მენეჯერის საქმეზე ხელისუფლების პოზიცია ცალკე, როგორც მხარე, ისეა გამოყოფილი. ხელისუფლება ამტკიცებდა, რომ მისი მენეჯერული გადაწყვეტილებების შედეგად კომპანია შემოსავალი შეუმცირდა. საქართველოს სამოქალაქო საზოგადოებამ გადაწყვეტილება მწვავედ გააკრიტიკა და მას უკანონო და პოლიტიკურად მოტივირებული უწოდა. საქართველოს სახალხო დამცველმა განაცხადა, რომ კერძო კომპანიის დირექტორის გადაწყვეტილება, თუნდაც საზიანო იყოს კომპანიისთვის, არ შეიძლება სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის საგნად იქცეს და ხელისუფლებას საქმის შეწყვეტისკენ მოუწოდა. ნოემბერში სააპელაციო სასამართლომ გადაწყვეტილება ძალაში დატოვა. შეფასებაში პირდაპირ არის საუბარი იმაზე, რომ ნიკა გვარამია პატიმრობაში იმყოფება ყალბი ბრალდების საფუძველზე, შესაბამისად ის არის პოლიტიკური პატიმარი და ეს შეფასება ასეთი ავტორიტეტული ორგანიზაციის განკურნებრივია ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ცხადია, რომ
vechstebit, și de asta mă rog să am documente scămoare nebaz, magram, mogi să ne văd, sam suharot, asta mă rog sistema, romelis cartul iot nebistana metadicca, harapra de tagi de madame insuplebata organizației, bismir ca te bulșe pe sebe. Nica Guaramia, politicorii patim roba, iar timp tavari mizezi, iar iscamot, soriata soț da orzal, human rights watch, șe pe sebe, medii supleprivim dgomare, obam nici nu l-am dat ca oareste. Tavari arhis jurnalist, Emma Gogohia, zet havdaskma. Americii s-au luat și Andrei Ochanașulis, fizicuri angari, sorebat, eu biroalis, dar am putut nebolzada, scoara ertiga hmaure bulit havdaskma, adamieni suplebe, zemomușaui, autoritatul organizației sangari și mohta. Sunt de media care mă sunt comaroba, uaresteva sa cartoloși, mă picrob rome sunt daigos, zaunili, heli suplebești strom, șețolos, mitcova, medis, mi s-a martit agarigos, discriminații, limitcova, medis, anumat kelebis, pridan, mohtes, uela pactis, camuzieba, da, a se vedea, condom, nu știu, la niarom, ca da, ihedos, is sakmebi, romelis, media manager, epis, mi martaris, armoi. Angarișii cartului oțnăbis politicorii tristes rigis gamoga ucmebul damo ucidebel institut epset țăria. Sahamțipo inspectorii samsahuris orat gaopa Human Rights Watch-i șepasăbit moulot nelio. Organizația inspectorii saparatis ga ucmebas Mihail Saakashulis mimartara adamianur moprobaze gamodzie bistațgeba sucau șireps. Opili sahamțipo inspectorii dres picropsrom Saakashulis sakme ertertit dara ertaderti sakuanzo sakitri agmocindariz gamoc heli suplebam damo ucidebeli institutii ga ucma. Sahamțipo inspectorii samsahuris țină avdeg mimartulia es egreț odebuli spets operația ucaușirdeboda randei dimega dacuatilebas romeli sahamțipo inspectorii samsahurma miigo urieta soțuta orțelos pe urieset sakme iigo tundac leksolaș caravas contextșiț aseve samsahurma darueva da adgina da ase șemdec tumța. Și să vă amintesc, este arico irtader, tiris cam o să stă de sagașul ăsta, cum e tunța, rătcam unde arico irter tip actori. Angarișii naxene bia u canonul mosmene bise da paruli micura de bis sacmet. Canonii romelit, cheli suplebam prezident is veto sa da Veneciis comisiis criticuli dascunis miuhe davad mainz mii oris șemdegat. Cu canașii u canonul toal toali sa bolot da canonda. Autoritatului organizației șepasebit, cheli suplebis nabigi, nacicare vigo. Chuen vartis cu Ghana, romelit Eurocavșiris ganuit hot status, da, ca să gebiarom Eurocavșiris experte birat cum unda eseti tipi se angarișeps, curat rebas miac ceven. Amitom, esaris, rat cum unda zalian sudi, rom aseti criticuli angarișebi, itereba, da, aseti ramhteba, pirul rixi, chuen cu Ghana și, rat cum unda esi omosalo dneli. Normal, rui tarebași este angariși, unda are cum vodes seriozulat, care supra bism hridan, da, masuna. Mă hobodez, cum e tina bijepihom, ikneba es concretul sa ca unde blu suda obitu, tocat gazlierba instituțiuri, sau mi sam sa hurebis, tundat specialul sa ca muzie bu sam sa huris, rom man realurat, uzrumelhos, sam artalam sau sistemis, poliție de bis, angarișul alde buleba. Human Rights Watch-i საერთაშორისო ავტორიტეტული უფლება დაცვითი ორგანიზაცია. Აფასებენ ადამიანის უფლებრივ მდგომარეობას 100-ზე მეტ ქვეყანაში, ამ დასკვნებს კი მთელს მსოფლიოში ენდობიან. Ამიტომ დასკვნის მიხედვით ქვეყანაში არსებული საგანგაშო მდგომარეობა ქართული ოცნების ხელისუფლებას განსაკუთრებით აზიანებს. Როგორც ადგილობრივი საერთაშორისო ორგანიზაციების როლი წარმოადგენს იმაში, რომ ის ნებაყოფლობითი ვალდებულები, რომელიც სახელმწიფო მაიღო თავის თავზე, იქნა შეფასებული და იქნას თქვათ მის დარღვევების პრობლემებზე საუბარი, მოხდეს იმ პრობლემების საუბარი, რომელიც ამ მხრივ ქვეყანაში არსებობს. ეს არის ერთ-ერთი ანგარიში, Human Rights Watch-ში, მავიცი, 30 წელზე მეტია, რაც საქართველოში მოღვაწეობს. ნიშანდობლივია და საგანგაშოა, რომ ამ მხრივ გვაქვს მდგომარეობის გაუარესება გარკვეულ სფეროებში, როდესაც ადამიანის უფლებების დაცვა შეეხება. Ამ ანგარიშის მთავარი ადრესატი ხელისუფლებაა, რომელიც ქვეყანაში უფლებრივ მდგომარეობაზე პასუხისმგებლობას იღებს. Როგორც ჩანს, მართველი პარტია Human Rights Watch-ის ანგარიშმა ისე დააბნია, რომ დღეს საპასუხოდ კამერებთან ხელისუფლების არცერთი წევრი არ გამოჩენილა. ოპოზიცია კი თვლის, რომ სწორედ ასეთი ავტორიტეტული ორგანიზაციების დასკვნები იქნება გათვალისწინებული საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე მსჯელობისას და ქართული ოცნების ნაბიჯებმა შესაძლოა ევროინტეგრაციის პერსპექტივა ქვეყანას სრულად დააგარგვინოს.
ჩვენ ვერ მივიღებთ კანდიდატის სტატუსს, ხოლო ქართული ოცნება არ გადაადგამს კონკრეტულ ნაბიჯებს, რაც უკავშირდება ქვეყანაში პოლიტიზირებული მართლმსაჯულების დასრულებას, პოლიტპატიმრების თემის ამოწურვას, მათ შორის ნიკა გვარამიას თემას, ყოფილი პრეზიდენტის სიცოცხლის გადარჩენას. ეს არის უმცირესობის უფლებების დარღვევა, ქალების უფლებ ქალებზე ძალადობა, სააკაშვილის საქმეც არის, გვარამიას საქმეც, მედიის თავისუფლება, მაგრამ ძირითადად რაც არის ჩემთვის ეხა ძალიან მნიშვნელოვანი ამ ანგარიში არის მედიის თავისუფლების ხარისხი, თქვენზე გამუდმებით თავდასხმა. Autoritatea organizației გადა უჭრელ პრობლემად რჩება სამართალდამცავთა მიერ ჩადენილი დანაშაულების არასათანადო გამოძიება, შრომითი უფლებების კიდევ უფრო გაუარესება, ლგბტ თემზე ძალადობა და ზოგადად ადამიანის უფლებების მხრივ არსებული პრობლემები, რომლის მოგვარების გარეშე საქართველო მაღალი ალბათობით ვერ მიიღებს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს.